Comerțiunile საქმიანობის განვითარების, organizează და მართვის შესახებ ნომერ მე17 პენიტენციურ დაწესებულებაში მყოფმა მსჯავრდებულებმა ცოდნა გაიღრმავეს. Socialuri მეწარმეობის ტრენინგზე მათ შესაძლებლობა ჰქონდათ იდეის დამუშავებისა და კომერციული საქმიანობის განხორციელების შესახებ დეტალური ინფორმაცია მიეღოთ. Სასწავლო კურსის დასრულების შემდეგ პროექტში ჩართულ მსჯავრდებულებს სერტიფიკატები გადაეცათ. Sau ხდით მომსწრე, ძალიან საინტერესო პროექტი. Ის ეხებოდა კონკრეტულად პროექტის მართვას, პროექტირებას, რომელიც ძალიან დიდი ინტერესით და ძალიან კარგი მიდგომებით მიტანილი იქნა უშუალოდ ჩავდებულებამდე. Და გვაქვს ძალიან კარგი შედეგი იმ თვალსაზრისით, რომ უკვე მსჯავრდებულებმა წარმოადგინეს საკუთარი პროექტები საომარმო აქტივობებისთვის. Მსჯავრდებულებმა ამ კურსით შეისწავლეთ ბიზნეს პროექტების დაწერა. Ჩვენთვის მოულოდნელი გახდათ ის, რომ დღეს როცა მათ სერტიფიკატები გადაეცათ, უკვე წარმოდგენილი ჰქონდათ იდეები პროექტის სახით გაწერილი. Ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის დამეთანხმებით ალბათ, იმიტომ რომ გათავისუფლების შემთხვევაში მათ უკვე შეეძლებათ საკუთარი იდეები პროექტის სახით განახორციელონ და შესაბამის სტრუქტურებში წარადგინონ დასაფინანსებლად. Კონდა რამოდენიმე პროექტი, რომელიც გავაცანი აი ამ პროექტზე, ტრენინგებზე და კიდევ ვაპირებ რამოდენიმე პროექტის დამუშავებას, გამზადებას, რაც ვისწავლე, როგორ უნდა წარმოადგინო, როგორ უნდა გავაკეთო პრეზენტაცია.